ეს კვლევა წარმოადგენს აბსოლუტურად თანამედროვე ინტერდისციპლინარულს და ასევე ველოდებით მოლეკულარული ბიოლოგიის შედეგებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შევძლებთ ასევე გენის გაშიფრას იმ ნაშთების, რომელიც აღმოჩნდა. აქ აღმოჩენილი მასალა ეკუთვნის ერთისხრივ ნეანდერტალელებს და მეორედ სავარაუდო თანამედროვე ადამიანებს. ასე რომ ჩვენ გვაქვს საშუალება შევისწავლოთ ნეანდერტალელების და თანამედროვე ადამიანების თანაარსებობის პირობები. ეს გახლავთ თანამედროვე მეცნიერების ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური საკითხი დღეს. ჩვენ ხვდებით განამარხებულ ცხოველთა ძვლებს, ასევე ქვისიარაღებს და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მივაკვლიეთ, ასევე გავაგრძელეთ, ასე ვთქვათ, გათხრები ქალკოლითის, ანუ სპილენც ქვისხანის პერიოდის ფენების გათხრა.